მნიშვნელობა ნამდვილად აქვს ამ ნაბიჯს, როგორც საქართველოსთვის, ზოგადად რეგიონისთვის. როგორც თქვენ სიუჟეტში იყო აღნიშნული, ეს ძალები იმყოფებოდნენ ხუთწლიანი მანდატით, რომელიც იყო გათვალისწინებული 2020 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებით. მაგრამ იმ მანკიერი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომელიც ზოგადად დამკვიდრდა რუსული ძალების გარშემო, იყო მაშინაც ძალიან ბევრი დისკუსიები გამოიწვია, მათ შორის საქართველოშიც, იმის თაობაზე, რომ ახალი რუსული კონტინგენტის გამოჩენა სამხრეთ კავკასიაში, მათ შორის აზერბაიჯანში, აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ერთადერთი ქვეყნის ტერიტორიაზე, რომელზეც ჯერ კიდევ არ იყო რუსული ძალები განლაგებული, საგანგაშო სიგნალი იქნებოდა, რადგანაც ისინი ზოგადად სადაც ჩნდებიან და მკვიდრდებიან, შემდგომში გასვლა ყოველთვის პრობლემაა. თუმცა ჩვენ მიერ გამოცემულ წიგში, მაგალითად, რომელიც ყარაბახის მეორე ომის შემდეგ გამოვეცით, ასევე იყო აღნიშნული, რომ ეს სიტუაცია შეიძლებოდა ყოფილიყო განსხვავებული, რადგანაც განსხვავებული იყო პოლიტიკური, გეოპოლიტიკური ვითარება, რომელიც განაპირობებდა ამ ძალების რეგიონში ყოფნას, და ის ხუთწლიანი მანდატი, რომელიც ამ ხელშეკრულებაში იყო გათვალისწინებული, ძალიან კაფიოთ იყო ხაზგასმული აზერბაიჯანის მხრიდან, რომ ეს იქნებოდა ერთადერთი მანდატი, რომლის დასრულებისთანავე ეს ძალები დატოვებდნენ ამ რეგიონს. უნდა ითქვას, რომ ამ ძალების გამოჩენისთანავე აზერბაიჯანი საკმაოდ კაცრად აკონტროლებდა მათ გადაადგილებას, მათ მოქმედებას ზოგადად, და ძალიან ხისტი განცხადებებით და პოზიციებით გამოირჩეოდა ყოველ ჯერზე, როგორც კი შვევიათ, როგორც ვიცით, რუს ეგრეთ წოდებულ სამშვიდობო ძალებს გადაცდომები, და ძალიან მკაცრი რეაგირება იყო ხოლმე მათ ასეთ ქცევაზე. ასევე ბოლო 2 წლის მოვლენებიდან გამომდინარე, როცა კონფლიქტმა პრაქტიკულად ამოწურა თავი და მოიხსნა ის პერიმეტრი, რომელსაც ისინი ამაგრებდნენ, მათი მანდატი გულისხმობდა დარჩენილი სომხური მოსახლეობის ტერიტორიის კონტროლს, მათი იქყოფნის საფუძველიც სერიოზულად დასუსტდა, აზერბაიჯანი არმალავდა თავის სულს, რომ ეს ძალები უნდა გასულიყვნენ იქიდან. მეორე მხრივ სომხეთი ყოველ ჯერზე, ყოველი შეტაკების, კონფრონტაციის, სიტუაციის ესკალაციის შემთხვევაში წუნდებოდა, რომ ეს ძალები იმედებს ვერ ამართლებდნენ ყოველ შემთხვევაში, რომელი იმედებით სომხეთის მხარეს ჰქონდა მათ მიმართ. ამას დაემატა, რა თქმა უნდა, ის უდიდესი დანაკარგები, რომლებიც რუსეთის ძალებმა მიიღეს უკრაინის ფრონტზე, და შეიძლება ითქვას, შეიკრა ის მომწიფთა ის სიტუაცია, რომელმაც განაპირობა ამ ძალების საბოლოო ჯამში გაყვანა რეგიონიდან. ზაზე, ასევე აი სომხეთის პერსპექტივიდან მინდა კითხოთ ის, რომ თქვათ, ამ ძალების გასვლა აზერბაიჯანს აწყობდა ახლა ამ ეტაპზე, ეს ერთი ფაქტორია, თუმცა ის სომხეთის გადმოსახედიდანაც რომ შევხედოთ, ჩვენ ნახეთ ბოლო პერიოდში შეცვლილი აქვს საგარეო პოლიტიკური ვექტორი სომხეთს, და სომხეთის პრემიერ-მინისტრი ხშირად მიუთითებს იმაზე, რომ აეროპორტში განლაგებულმა რუსმა მესაზღვრეებმაც უნდა დატოვონ ერევნის საერთაშორისო აეროპორტი. აი ის ფაქტორი, რომ ეს 2000 სამხედრო, რომლებიც სამშვიდობოების სტატუსით იყვნენ, თუმცა მაინც სამხედროები არიან, გავიდნენ რეგიონიდან, ახლა შეიძლება თქვენთვის, როგორც სპეციალისტვისთვის, ცოტა გულუბყვილო იყოს ამ კითხვის დასმა, მაგრამ გამოიწვევს თუ არა იმას, რომ შესაძლოა იმედი გაჩნდეს, რომ აეროპორტიდანაც გავიდნენ და შესაძლოა ბაზებიც გაიყვანონ ოდესმე? ნამდვილად საინტერესო შეკითხვა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს მიუხედავად იმისა, რომ ორივე კონტინგენტი რუსულია, ამ შემთხვევაში ეს თვისობრივად განსხვავებული კონტინგენტებია. ეს სამშვიდობო ძალები, ეს 2000 კაციანი კონტინგენტი იყო განთავსებული სამხრივი შეთანხმების საფუძველზე, იყო განთავსებული საერთაშორისო სამართლის მიხედვით აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, მიუხედავად იმისა, რომ სომხურ მოსახლეობას იცავდა. ის ძალები კი, რომელიც განთავსებულია სომხეთში, არის ნაწილი სომხეთსა და რუსეთ შორის უსაფრთხოების რიგი შეთანხმებების, რომლებიც მათი ყოფნას განაპირობებს. თქვენ ახსენეთ აეროპორტში განლაგებული სასაზღვრო ჯარები, ეს არის რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის ნაწილი, ასევე სომხეთის ზოგადად საზღვრების პერიმეტრსაც რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახურის სასაზღვრო ძალები იცავენ. გარდა ამისა, სომხეთში მდებარეობს
რამდენიმე სამხედრო ბაზა, სადაც რუსეთის შეიარაღებული ძალები არიან უკვე განლაგებული. რა თქმა უნდა, შეიძლება გარკვეული კავშირი დავინახოთ იმას შორის, რაც დღეს ხდება და დაუკავშიროთ სამხედრო პოლიტიკასაც. თუმცა ის უნდა აღნიშნოს, რომ რუსეთი ამ ნაბიჯს, ამ სამშვიდობო კონტინგენტის გაყვანას აფასებს ერთის მხრივ, როგორც აზერბაიჯანის მიმართ გადაწყვეტილ ნაბიჯს, მაგრამ მეორის მხრივ აფასებს, როგორც სომხეთის მიმართ გამოტანილ ერთგვარ სანქციას, რადგანაც ფაშინიანის მთავრობის ბოლოდროინდელი გამოხატული პროდასავლური პოზიციები არ არის საიდუმლო და საჯაროდ არის უკვე ცნობილი, რომ დიდ გაღიზიანებას იწვევს რუსეთში და რუსეთი ცდილობს აზერბაიჯანის თავდასხმის მუქარა სომხეთის წინააღმდეგ გამოიყენოს. რა თქმა უნდა, ეს იქნება ეს ნაბიჯის განხილული ამ კონტექსტში. მეორე მხრივ, რუსეთი რა თქმა უნდა დიდ წინააღმდეგობას გასწევს საკუთარი ძალების უკვე სომხეთის თვისობრივი ტერიტორიიდან გაყვანის საკითხში, რადგანაც მიუხედავად იმისა, რომ სომხეთის მთავრობას ნაკლებ და ნაკლებ ენთუზიაზმი ჩენს რუსეთის თან დამყარებული ისტორიული, შეიძლება ითქვას, ურთიერთობების ფორმის თაობაზე, რუსეთი არ არის მზად პირიქით, რა თქმა უნდა, იქნება მათი მხრიდან გაწეული ყველანაირი წინააღმდეგო. მე არ გამორიცხავ, რომ ადგილი ჰქონდეს პროვოკაციებს, ადგილი ჰქონდეს გარკვეულ ესკალაციას, რომელსაც რუსეთი გამოიყენებს იმისთვის, რათა გაამართლოს საკუთარი კონტინგენტის იქ ყოფნა. მეორე მხრივ, რუსეთში კარგად მოეხსენებათ, რომ აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ურთიერთობის დარეგულირება, საბოლოოდ სამშვიდობო ხელშეკრულების ხელმოწერა, რომელიც უკვე დიდი ხანია განიხილება, ასევე მოაგვარებს სომხეთსა და თურქეთს შორის ურთიერთობას, რომელიც გარკვეული პროგრესი შეიმჩნევა ამ საქმეში, და ეს პრაქტიკულად მოხსნის რუსეთის ჯარების სომხეთში, განსაკუთრებით სასაზღვრო ჯარების სომხეთში ყოფნის გამართლებას, არგუმენტს მოუხსნის საბოლოოდ. და მეორე მხრივ, სომხეთის მხრიდან არის დიდი იმედგაცრუება, როგორც აღნიშნეთ, ზოგადად იმ როლით, რომელიც რუსეთმა ითამაშა 2020 წლის ომის განმავლობაში. ამიტომ ის კონსენსუსი, რომელიც ადრე არსებობდა რუსეთის როგორც უსაფრთხოების გარანტორის შესახებ, დღეს სომხეთში პრაქტიკულად აღარ არსებობს, ან არსებობს ძალიან შეზღუდული ფორმით. აქედან გამომდინარე, რუსეთისთვის სიძნელეების პერიოდი შეიძლება ითქვას იწყება. თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავდი, რომ არ არის გამორიცხული გარკვეული პროვოკაციების მოწყობა რუსეთის მხრიდან, რომელიც შეაფერხებდა ამ პროცესს.